2 მაისიდან 4 მაისის ჩათვლით საქართველოს მთელ ტერიტორიაზე პოლიცია სასაფლაოებთან მისასვლელ გზებსა და დაწესებული რეგულაციების აღსრულების პროცესს გააკონტროლებს. შეზღუდვების დარღვევის შემთხვევაში სამართალ დამღვევ პირს დაეკისრება ჯარიმა 2000 ლარის ოდენობით. აკრძალვა არ ვრცელდება მხოლოდ დაკრძალვის პროცესზე. ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. განცხადებაში ნათქვამია. Საქართველოს მთავრობის 2020 წლის 23 მაისის ნომერ 322 დადგენილების თანახმად კორონავირუსის გავრცელების თავიდანაცილების მიზნით მიმდინარე წლის 2 მაისიდან 4 მაისის ჩათვლით მთელი საქართველოს მასშტაბით სასაფლაოების ტერიტორიაზე მოქალაქეებს შესვლა აეკრძალება. აკრძალვა არ ვრცელდება მხოლოდ დაკრძალვის პროცესზე. 2 მაისიდან საქართველოს მთელ ტერიტორიაზე პოლიცია სასაფლაოებთან მისასვლელ გზებსა და დაწესებული რეგულაციების აღსრულების პროცესს გააკონტროლებს. შეზღუდვების დარღვევის შემთხვევაში სამართალ დამღვევ პირს დაეკისრება ჯარიმა 2000 ლარის ოდენობით. შინაგან საქმეთა სამინისტრო მოუწოდებს მოქალაქეებს გამოიჩინონ მაღალი საზოგადოებრივი პასუხისმგებლობა და დაემორჩილონ არსებულ რეგულაციებს. საქართველოს ტერიტორიაზე მყოფი ყველა პირი ვალდებულია დაიცვას საზოგადოებრივი ჯანმრთელობის სფეროში მოქმედი საქართველოს კანონმდებლობის მოთხოვნები. Რას ფიქრობენ რიგითი მოქალაქეები აღნიშნულ აკრძალვებთან დაკავშირებით? თრიალეთმა გორში რიგითი მოქალაქეები გამოკითხა. გამოკითხული რესპონდენტები ამბობენ, რომ დაწესებული ჯარიმა ხისტი გადაწყვეტილებაა. მეორე ნაწილი კი ფიქრობს, რომ ვირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით დაწესებულ შეზღუდვებს უნდა დავემორჩილოთ. რა ვიცი, რა გითხრათ, აბა. სხვა რა არის ნორმალური დღეს ამ ქვეყანაში, რომ ეს იყოს? Რა არის, ავიდნენ და შენდობა უთხრან, წამოვიდნენ რეობასა და იმას, თუ ვიღაცამ გამართა, იქ მივიდნენ და ისინი დაშალონ. როგორ შეიძლება მიცვალებულების პატივისცემა ყოველთვის უნდა არსებობდეს? რა არის ის საფლავზე რომ მიდიან ქეფებასა და რეობაში გადადის და უნდა მივიდნენ, როცა მითუმეტეს ესეთი ამბავია და კვერცხია თუ სანთელია გააგო რომ ანთონ წყალი მიდა და წამოვიდნენ. Ხო საშიშროებაა ყველაფერი. მეც მეშინია მაგალითად არა. Ხო, ახლა ამასაც ვერ შეძლებენ, იმიტომ რომ 2000 ლარი დაჯარიმდებიან. Არა, მე ეგრე მგონია რომ ღრეობაში არ უნდა გადაიზარდოს, თორე ერთი კვეცხის გაგორება და ისე რომ ზედახორა რო არიყოს და მიხვიდე და მალე წამოხვიდე რა, მე დასაშვებად მიმაჩნია, მაგრამ შინაგან საქმეთა სამინისტრო რა თავისი გადაწყვეტილება, მე თანამშრომელი არა ვარ და თვითონ როგორც უნდათ ეგრე გააკეთებინ, ალბათ საჭიროთ ეგრე წვლიან. Და მე მაგალითად ჩემი მშობლების საფლავზე დილით ადრე მივალ კოცხს, მივიტან სანთელ სავანთელ ხალხს დავასხამ და წამოვა სახლში. იმის მაგილად ხალხზე წაახალისო რაღაცებით აჯარიმები ვა მალადეც გამოაცხადეს და ძალოვნებურად უნდა შეეგუ ამ ყველაფერს, თორე განაკარგია ახლა. Ერთ წელიწადში ერთხელ მოდის შილოესა, მაგრამ რას ვიზად, როცა შეზღუდვაა და იმ დაჯარიმებას ამ გაჭირებულ ცხოვრებასა, ნამდვილად ჯები არ ვარ წავიდე და რო გაივლის ესა, მერე ავალთ რაღაც ჩვენ მიცვალებულებს მოვიკითხავთ, მარა ვქნათ ეგრია და რა უყოთ. ეხლა რატო უნდა ვიდდე სახლში, როცა ახალი მკვდარი მყავს მე? ხო და ვერ გეტყვით. Რა ჩემი გადმოხედვის სახედიდან მე მაგალითად ვერ გავ, არ გავალ საფლავზე. გავალ ისეთ დროს, რომ მართლა რომ გაშლიან ხოლმე პურმარილებს, ეგ არ არის ლამაზი, მაგრამ ყველას თავის მიცვალებულს უნდა რომ პატივი მიაგოს. ცნობისთვის 4 მაისის შემდგომ დღეებში საფლავებზე შესვლის შეზღუდვა არ იმოქმედებს და მოქალაქეებს შეძლებათ გავიდნენ საფლავზე. გავრცელებული ინფორმაციით გასული წლის მსგავსად საფლავებს სასულიერო პირები აკურთხებენ.